საჯო ხალხი, დღეს მინდა გარახოთ ჩემი რამოდენიმე საყვარელი ვინტაჟ მაღაზია მილანში და ერთ-ერთი არის კავარი ენასტრი, სადაც ახავენ ოფებით და მე ვეძებ კაბას graduation-ისთვის და თან მინდა დაგაჩვარიერები რომ სხვადასხვა საინტერესო ნიჭები რაც აქვს. Так, ძირითადად არის luxury ბრენდების resale-ი. და ძალიან მომწონს ეს მაღაზია, იმიტომ რომ სულ ისეთი ბრენდები აქვს, რაც ძალიან ცნობილიც არის და თან არის პრემიუმ ხარისხის. და ისეთ კარგ რაღაცებს ყოველ ხოლმე, რაც სხვა მაღაზიებში ვერ ვახოვ და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი მაღაზია ეს. მაგის ხარეს პრემიუმ ბრენდები აქვს განთავსებული და სხვადასხვა აქსესუარები. შეხვდებით ძალიან ბევრ ბრენდს, მოსკინოს, ფენდი, გუჩი და ძალიან ბევრი კიდე იტალიური ისეთი ბრენდები, რომლებიც ცნობილი არ არის და თუ მოხვდებით მილანში, აუცილებლად მოდით აქ, იმიტომ რომ უამრავი კარგი ნივთი არის, უამრავი საინტერესო ისეთი, რომ მართლა არც ერთ მაღაზიაში მე სხვა ვინტაჟურ მაღაზიებში ვერ პოულობ. საუკეთესო ვინტაჟ მაღაზია არის ეს და ნომერ 1 ადგილს მოიჭებ ამას. ეს მაღაზია მეორესთან შედარებით ცოტა უფრო ბიუჯეტურია. ეს მაღაზია ზეასთან შედარებით უფრო იაფიანი რესტორანი სოთომია. სხვადასხვა ბრენდები არის წარმოდგენილი, როგორც ლაქჟური, ასევე პროგრამები, უფრო მაღალი ფერების ბრენდები. It's better buying winter clothes because you can give them a second life. This is შეძლოთ ამ სარუსკას, რომელიც ამ მომეწონა. ეს იუბკა.